კლიენტზე 8 წლის. ვსწავლობ ჩანალის საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ცეკვა, სიმღერა, ხატვა, მუსიკის ხმისაყოლება და სხვა. მე უკვე 2 წელი ავცეკვა ანსამბლ სიონში. სიონში პირველი დღეს რომ მივედი, მასწავლებელს ჰქონდა დაბადების დღე და ანანა კოჩარიძე მიუტანა ერთ ტორტი და ყავილები. მე ეს ტორტი დავჭერით და ყველა ბავშვმა ვჭამეთ. ისეთი კარგი ტორტი იყო, დღემდე მახსოვს მისი გემო. ტორტის გაკეთება არ ვიცი, მაგრამ რომ მოვინდომო გავაკეთებ. სამაგიეროდ ძალიან კარგად ვიცი საჭმენების გაკეთება. ყველაზე კარგად გამომდის აჭაპურის და პიცის გამოცხობა. მე ახლა გასწავლეთ პიცის გამოცხობას. ვიღებთ ცომს, უნდა გავაბრტყელოთ, შემდეგ წითელ სოუსს ვასხამთ და ვდებთ შემდეგ რეცეპტებს. შემდეგ ამ ცომზე ვაწყობთ ველს, ცეებს და ბურგერს. აუცილებლად უნდა გავაკეთოთ მაიონეზი და მარილი. შემდეგ ღუმელში ვდებთ 20 წუთი და შევჭამთ გემრიელად. მე ვარ კარგი დიასახლისი, იმიტომ რომ მეყვარს სახლის დალაგებაც. განსაკუთრებით მეყვარს ჩემი ტანსაცმელების დალაგება. სახლში მაქვს 20 საათი კაბა და აქედან არის 10 კაბა პრინცესა. პრინცესებიდან მე ვგავარ რაპუნცელს. უკვე 2 წელი ავიზრდით მას და მინდა გავიზარდო წელამდე. სახში კიდევ მაქვს 2 საკონცერტო კაბა. ერთი არის რაჭულის და მეორე არის განდაგანის. ყველაზე უფრო მიხდება განდაგანის ფორმა, იმიტომ რომ განდაგანის ცეკვაც მიყვარს. ჩემი საყვარელი ლეთი არის თეოლური ლეთი. ცეკვაში ყველაზე ძნელი არის ცერებზე დგომა. ყველაზე ადვილი არის ჩაკრულები და ელეთების გაკეთება. მე უკვე ისე კარგად ვიცი ცეკვა, რომ შემიძლია სხვა ბავშვებსაც ვასწავლო. ჩემი ცეკვის მასწავლებელი არის თაკო ხიბაია. ის არის კეთილი, თბილი, მომღიმარი და ყველა ძალიან უყვარვართ. მე რომ გავიზრდები, თაკო მასწავლებელს უკეთესად ვიცეკვება. მე მინდა ჩემი კონცერტი მქონდეს გერმანიაში. მან და მაინც გერმანიაში მიტომ მინდა კონცერტი, რომ იქ ჩემი დედა და ისიც დაესწრობა ჩემ კონცერტს. მე მქონდა უკვე 4 კონცერტი და ყველაზე მეტად მომეწონა მეორე. ეს კონცერტი ჰქონდა კობულეთში და იმიტომ მომეწონა, რომ პირველი ადგილი ავიღეთ. სახლში მაქვს 4 სიგელი და მე მინდა მქონდეს 7. მე ასევე მეყვარს სიმღერა, მაგრამ სიმღერაზე არ დავდივარ. YouTube-ში შევდივარ და ვაყოლებ ხმას. ჩემი საყვარელი სიმღერა არის დედა დედიკო. დედა დედიკო ჩემო ლამაზო, ამ სიმღერაში გიწვლი რომ გაგახარო. ზოგჯერ ამ სიმღერაზე გული მიჩუხდება. ერთჯერ მეც ვცადეს სიმღერის დაწერა. სკოლაში დაგვაწერია ჩვენმა მასწავლებელმა დედა დედიკოზე. მე მინდა ვიყო კომპოზიტორი და ვწერდე სიმღერებს. ძალიან მე სიამოვნება ქუჩაში ვგავარ და ჩემ სიმღერას გავიგონებ. სამწუხაროდ დაკვრა არ ვიცი, მაგრამ მინდა ვიცოდე პიანინოზე დაკვრა. მე ასევე მეყვარს ხატვა, მაგრამ ხატვაზეც არ დავდივარ. ყველაზე ხშირად ვხატავ სახლს, ადამიანებს, პეპლებს, გემს და ხეებს. ყველაზე ძნელია თვალების დახატვა და ყველაზე ადვილია ტანის დახატვა. რთული კიდევ არის ცხოველების დახატვა. მე ცხოველები ძალიან მეყვარს, განსაკუთრებით მეყვარს კნუტები. ჩემი ოცნებაა სახლში მყავდეს კნუტები. გარეული ცხოველებიდან სახლში მინდა მყავდეს ჟირაფი. ჩემ ნახატებს იმიტომ არ ვაგროვებ, რომ სულს ვებ ჩუქნი. ყველაზე ხშირად ჩემს ნახატებს ვჩუქნი დედიკოს. ჩემი ოცნებაა ჩუქარი iPhone 13. აქამდე რაც ვჩუქებიათ, ყველაზე მეტად მომეწონა ჩანთები. მამიკომ ერთხელ მაჩუქა 3 წელი ჩანთა ერთად. მას მე დიდი დრო გავიდა და ახლა ველოდები ახალ საჩუქრებს. მე რომ ფული მქონდა, ჩემ ოჯახის წევრებს ვაჩუქებდი საჩუქრებს. დედიკოს ვაჩუქებდი ყვავილებს, მამიკოს ვაჩუქებდი რაღაც სხვა ინსტრუმენტებს. ჩემ ძმას ვაჩუქებდი სკოლისთვის საჭირო ნივთებს და ერთი პატარა ძმა ავსკეთ. და მაგას ვაჩუქებდი სახლისთვის სათამაშო რაღაცებს. მე კიდე მინდა მყავდეს ერთი და. ჩემი ძმა არის 5 წლის და ქვია გიორგი. გიორგი არის
ცელკი მოსნარი და კეთილი. მეორე ძმა არის აციტვის და ქვია გაბრიელი. გაბრიელი არის ირალა და მჭამელი. ჩემი აზრით გიორგი რომ გაიზრდება გამოვა პოლიციელი და გაბრიელი გამოვა მეხანძრე. მამა იყვაეს კეთილი ცნობის მოყვარე შენებელი და უყვარს მასაც ჭამა. ყველაზე უფრო საჭმენებიდან უყვარს სოუსი. მე ვარ მამიკოს გოგო. დედი ყვარის ლამაზი, კეთილი, თბილი და მოსიყვარული. ახლა მინდა ვიყვათი წლის, იმიტომ რომ 11-ს რომ გავხდები, 6-ს დაბადების დღე მაქვს. დაბადების დღეზე ველოდები კარგ გაბას. ჩემი სკოლა ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ყავს ძალიან კარგი კლასელები და მასწავლებლები. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია თაკო ფუტკარაძე. ყველაზე ცილკია გაგა აბაშიც. ყველაზე ჭკვიანია იოანა გორგაძე. ყველაზე მშვიდია გვანცა სუმანიძე. მე ვარ ყველაზე ნიჭიერი და მეგობრული. მეგობრობა არის ერთად თამაში, ერთმანეთს ნივთებს უზიარებთ და თბილად ყოფნა. მე ახლა მყავს 10 მეგობარი და მინდა მყავდეს 22 მეგობარი. ჩემს საყვარელთაგანი არის მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია ნანა აბესლანიძე. იმიტომ რომ ის არის თბილი, მომღიმარი და უყვარვარდა. ძალიან მინდა ნანა მასწავლებელი რომ იყოს ჩემი მეზობელი. იმიტომ რომ ყველა დღე ვესწუმრებოდი ყავაზე. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე მათემატიკის მასწავლებელი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი სალონისტი. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნი არის სულხან საბავრბელიანის გავარაკები. მე რომ წერალი ვიყო, წინგს დავწერდი ჩემ თავზე. დავწერდი კარგი გოგო რომ ვარ და მთელ ქვეყანას გავაცნობდი ჩემ თავს. ბევრი ფული რომ მქონდეს დავეხმარებოდი გაჭირვებულ ადამიანებს. პირველ რიგში დავეხმარებოდი უპატრონო ბავშვებს. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს გადავიქცევდი ნამდვილ პრინცესად. ყვავილებიდან მე ვგავარ ენძილას. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა, რომელი სუპერძალა მინდა რომ მქონდეს. მე მინდა მქონდეს ფრენის სუპერძალა. ახლა რომ ფრენა შემოძოს, აქედან პირდაპირ გავფრენდებოდი სუფერში. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ კითხვას. ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? მაგალითად, ჩემი აზრით ყველაზე ცნობილი ადამიანი არის მამაჩემი გოდერძი გვიანიძე. ბედნიერება არის დიდი სიხარული და დედიკოს და მამიკოს ჩახუდება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.